ეთერში იაგო ხუჩია შემოგვიერთა გირჩის წარმომადგენელი. მოგესალმები იაგო. მადლობა გაცემაში მოდენებისთვის და კახა ძაღანია მარცხენა ალიანსის წარმომადგენელი არიან ჩვენი სტუმრები, თუმცა დღეს შიდა პოლიტიკაზე არ ვისაუბრებთ, პრინციპში შიდა პოლიტიკის თემაც არის ეს, რუსი ტურისტების თემა კიდევ ერთხელ გააქტიურდა მას შემდეგ, რაც აქ რუსმა ტურისტებმა გადაწყვიტეს, რომ ეგ გულშემატკივრა თავიანთი ნაკრებისთვის, რომელიც თამაშობდა მსოფლიო ჩემპიონატზე და თუ ვინც საქართველოში იყო სხვადასხვა ბარებში, ადგილებში შეიკრიბნენ, ზოგი ხმამაღლა გულშემატკივრობდა და რასია სყვიროდა და ეს ბევრს არ მოეწონა საქართველოში, ზოგმა საერთოდ რუსული დროშა ააფრიალა, გასაგებია ფეხბურთის გულშემატკივარი და მოხდა ინციდენტიც კი ბათუმში, ერთ-ერთი არასამთავრობო ორგანიზაციის წარმომადგენელი უჩივის რუსი ტურისტი რო ხელით შემეხო ამ ნიადაგზეო ქალბატონს, სამწუხაროდ ეკა ბათუმშია და ვერ ასწრებდა ჩამოსვლას, თორემ მისი აზრის მოსმენაც საინტერესო იქნებოდა, ეკა ჭითანაოზე საუბარი. მოკლედ კიდევ ერთხელ გააქტიურდა თემა როგორ უნდა მოვიქცეთ რუსეთთან მიმართებაში. ერთი მხრივ ჩვენ მათ ვეძახით ოკუპანტებს, მტრებს, არ გვიყვარს, მაგრამ მეორე მხრივ რუსეთი არის პირველ ადგილზე ტურისტების რაოდენობით და სწორედ მათზე არის ძირითადად რაღაც ჩვენი ტურიზმი აწყობილი. იაგო, გისმენ შენი პოზიცია როგორია ამ საკითხთან დაკავშირებით? მე მგონი მე რა ჩვენ უნდა განვიხილოთ ერთი ის კონკრეტული შემთხვევა, რომელიც იყო ბათუმში და უნდა განვაზოგადოთ, ხო? მე ვარ ადამიანი, რომელიც მხარს უჭერს გამოხატვის თავისუფლების ფართო გაგებით განხილვას. ჩემი აზრით, გამოხატვის თავისუფლებაა ის, რომ რუსეთის დროშის დანახვაზე თქვა ოკუპანტი, კონკრეტულად ოკუპანტი. რუსი გულშემატკივრის დანახვაზეც, რო თქვა, რომ ეს არის ოკუპანტი და ოკუპანტ ქვეყანას უჭერს მხარს ფეხბურთში. ჩემი აზრით, იქნება სწორი, იმიტომ რომ რუსეთი ოკუპანტიც არის, მხარდამჭერიც თუ რუსეთს უჭერს მხარს, უჭერს ოკუპანტ ქვეყანას მხარს. ამ დონეზე, ჩემი აზრით, არანაირი პრეტენზია არ შეიძლება ქონდეს ქართველი გულშემატკივრის, საქართველოს გულშემატკივრის მიმართ რომელიმე ნორმალურ ადამიანს. მე საერთოდ იმ რუსი გულშემატკივრის თუ ტურისტისაც არ მესმის, რომელიც პრეტენზიას აცხადებს მაშინ, როდესაც ჩადის მისი ქვეყნის მიერ ოკუპირებულ ტერიტორიაზე, მხარს უჭერს ოკუპანტ გუნდს, რომელიც ფეხბურთის თვალსაზრისით არ ვარგა, ანუ რო ვთქვათ, მისი გუნდია ეს. რა მნიშვნელობა აქვს, ანუ რო ვთქვათ, რომ ქართველებმა ფეხბურთი არ გვესმის და ანუ გულშემატკივარს ვერ გაუგეთ, ასე არ არის. არანაირი ფეხბურთი არ არის, ხო, პირობითად. ვისაც ის შეიძლება ითამაშეს ბოლოს ხორვატიასთან. ანუ ეს რო იყოს ბრაზილიის ნაკრები, კიდე შეიძლება ვიღაცამ თქვას, რომ გავმიჯნოთ, ისა რა ქვია, ოკუპანტი და ფეხბურთი ერთმანეთისგან, მაგრამ ბრაზილია რო იყოს ოკუპანტი, გამიჯნავდი. არა, მეც გავმიჯნავდი, ალბათ ვიტყოდი, რომ ბრაზილიური ფეხბურთი არის სხვა ფეხბურთი და თუ ადამიანი არის იმაზეა დამოკიდებული ვინ როგორ თამაშობს, თუ პრინციპია ამ. არა, პრინციპი მე ვარ ფეხბურთის გულშემატკივარი. ამ შემთხვევაში ფეხბურთი არ არის. მაგიტომ ვთქვი, რომ თუ ამ კონკრეტისიდან ამოვალთ, ეს არის მნიშვნელოვანი თქო. ფეხბურთის გულშემატკივრას მნიშვნელოვანია. ბრაზილია რო იყოს ოკუპანტი, ბრაზილიური ფეხბურთი ამის მიუხედავად იარსებებს. რუსული ფეხბურთი საერთოდ არ არსებობს, არც არასდროს არ არსებობდა. და ახლა ვიღაცა რო გამოჩნდება და გულშემატკივრის პოზიცია მელაპარაკება, ესეც არ არის თქო მისი არგუმენტი. მაგრამ რისი თქმა მინდა საბოლოო ჯამში? თავისი ქვეყანა ვერ დაუშლი. არა, არ ვუშლი არაფერს. უბრალოდ მე ჩემი ქვეყანაც არის და მე ვერავინ ვერ დამიშლის იმას, რომ ოკუპანტზე ვთქვა ოკუპანტი. და ამავდროულად ამ ოკუპანტის მხარდამჭერს შევახსენე, რომ ოკუპანტია. თუმცა ერთი რაღაცა არსებობს, სადაც ჩემი აზრით ზღვარი გადის. ჩემი აზრით ზღვარი გადის ძალადობაზე. თუ ქართველი გულშემატკივარი რუს გულშემატკივარს ეძახის ოკუპანტს, მაგრამ მასზე ფიზიკურად არ ძალადობს. მას არ ემუქრება, ანუ ამის შეძახილი ოკუპაციის შესახებ არ არის მუქარის შემცვლელი, არ უქმნის საფრთხეს სხვა ადამიანების სიცოცხლეს და ჯანმრთელობას. ჩემი აზრით, აი აქ უნდა გაავლოს თვალი ზღვარი ობიექტურმა და მიუკერძობელმა სასამართლომ, პოლიციამ, თუ ვინც გინდა ის იყოს ეს. და თუ ამის იქით მივდივართ და ქართველი გულშემატკივარი რუსებს ცემენ, ჩემი აზრით ეს დანაშაულია. და ეს არც მორალურად არ არის სწორი და არც სამართლებრივად არ არის სწორი. დანარჩენი ახლა უკაცრავად რუს ფეხბურთის გულშემატკივრებთან, მაგრამ ამ ქვეყანაში ხალხი დავიჭიროთ იმის გამო, რომ რუსებს ოკუპანტებს ეძახიან, მე ეს არ მგონია არც სწორი, არც მორალური და არც ადეკვატური სიტუაციის. კი ბატონო, გასაგებია, ბატონ კახა, თქვენ რას ფიქრობთ? დავიწყოთ იმითი, რომ აი რაღაც ნაწილებში მომეწონა, რაღაც ნაწილებში აბსოლუტურად გაუგებარი იყო. დავიწყოთ იმითი, რომ გამოხატვის თავისუფლება, რა თქმა უნდა, ეს პოლიტიკური ჯგუფი, რომელსაც წარმოადგენს ბატონი, მეტად უფრო ვთქვათ ლიბერალურია გამოხატვის თავისუფლებასთან, ვაღიარებ. ჩვენი პოლიტიკური ჯგუფი ცოტა უფრო ისინი ვართ დოგმატიკოსები. ამ მიმართულებით ვეთანხმები ამ მიმართულებას, რა თქმა უნდა, გამოხატვის თავისუფლება, აი მომეწონა, სწორია, რომ უნდა ქონდეს და აუცილებელიც არის, კი არა, უნდა შეახსენოს კიდევაც თუ თუ არა თუ ფიზიკურ იმაში არ გადის და თუ სისხლის სამართლის კოდექსის შესაბამის მუხლებს არ არღვევს, ხო? მაგრამ გამოხატვის თავისუფლება ასევე თუ სისხლის სამართალზე ვსაუბრობთ, კანონი მოქმედებს როგორც საქართველოს მოქალაქეებზე, ასევე უცხო ქვეყნის მოქალაქეებზე. ანუ კანონის მოქმედება ყველაზე ვრცელდება საქართველოს ტერიტორიაზე, ანუ მასაც აქვს გამოხატვის უფლება, თუ ამაზე ვსაუბრობთ. თუ სამართლებრივად ვიხილავთ. გამოხატვის უფლება ვრცელდება, გინდა შენ საქართველოს მოქალაქე იყავი, გინდა და ნებისმიერი ქვეყნის მოქალაქე იყავი, ერთნაირად ვრცელდება სისხლის სამართლის კოდექსი შენზე. ერთნაირ ჩარჩოებში ზიხარ და თუ სასამართლოზეა საუბარი. თუ და ამიტომ მე ვფიქრობ, აქ მარტო სამართლებრივი საკითხი არ არის. აქ არის უფრო ეკონომიკური საკითხიც, როგორც თქვენ თქვით, რომ ყველა სტატისტიკური მონაცემებით, ყველა მთელი მსოფლიო ერთად აღებული ტურიზმი, რომელიც ტურისტი, რომელიც შემოდის საქართველოში და ფულს ხარჯავს, იმდენი არ არის, რამდენიც რუსი ტურისტი, რომელიც შემოდის და საქართველოში ტურისტს ხარჯავს. მივიღოთ გადაწყვეტილება, ანუ ჩვენ რა მთავრობა მიიღოს, მაგრამ ფონი შევუქმნათ ხალხმა და საზოგადოებამ და უთხრათ, რომ არ გვინდა ჩვენ ეს ფული, არ გვინდა, შევცვალოთ კანონი და იცით რა, სხვათა შორის მივესალმებით ძალიან. ეხლა ოკუპანტი ქვეყა, ის კაცი შეიძლება მიუხედავად იმისა, რომ რუსეთის ფედერაციის აი მართლა ესეთი ლიბერალური ჯგუფებისგან, როგორც ეს ბატონია, აი ძალიან მიკვირს ხოლმე აი ესეთი დამოკიდებულება, რაზე იცი? ესენი უფრო თავისუფლები არიან, უფრო მეტი მას აძლევენ საშუალებებს ხალხს, ვიდრე ჩვენ მემარცხენეები. ჩვენ უფრო რაღაც უფრო მკაცრები ვართ, მაგრამ აი ეხა ამ შემთხვევაში ცოტა ჩემზე უფრო მკაცრი გამოდის იაგო, ბატონი იაგო. და რატო? აი აგიხსნით. ეხა უყურეთ, არიან რუსეთის მოქალაქეები, რომლებიც აი გინდაც უკრაინის ოკუპაციას, გინდაც საქართველოს ოკუპაციას ზოგიერთ ქართველზე მეტად აკრიტიკებენ. ანუ არსებობენ ესეთი რუსეთის არსებობენ, ანუ ჩამომათვლებინებთ, მეგობრებიც ამყავს არაცნობადი სახეები და ცნობადი ცნობილი ინტელიგენციისა და ჟურნალისტიკის წარმომადგენლებიც არიან, რომლებიც კიდევ ერთხელ ვამბობ, ანექსიას ყირიმის, ოკუპაციას იმის უკრაინის და საქართველოს ოკუპაციას და ანექსიის მცდელობას ზოგიერთ ქართველზე მეტად აკრიტიკებენ. მიუხედავად იმისა, რომ ისინი არიან რუსეთის მოქალაქეები. იმის გამო, რომ რუსეთის მოქალაქე არის, ამის გამო მე არ ამგონია, რომ იცი რა, წადი და კრემლში შევარდი. აი თუ არ ვიამაყო და ორი ხელით არ დაუკრა ტაში, აი არ ვიცი რა და რა თქმა უნდა მივესალმები თუ რუსეთის ხელისუფლებას შეეხება და ფიზიკურ ზიანს მიაყენებს, ან რაღა ამას არც უნდა ვამბობდი ალბათ, მაგრამ ნუ აი შინაგანად მომეწონება კიდევაც, მაგრამ ესე ჩვეულებრივ ობიბატელს რომელმაც ნახე მერაბ რა გააკეთა, არ ჩავიდა აფხაზეთში არ ჩადის. შენს კანონმდებლობას პატივს ცემს. მიუხედავად იმისა, რომ თავისი ქვეყანა ეუბნება რომ შენ შეგიძლია აფხაზეთში ჩახვიდე, შეგიძლია საქართველოს კონტროლირება ტერიტორიაზე ჩახვიდე. და ის ამბობს, რომ მე არ მინდა აფხაზეთში ჩასვლა და მინდა რომ საქართველოში ჩავიდე. და ესეთ ტურისტს შენ იმის გამო რომ ფეხბურთის გავანებოთ ფეხბურთს თავი, კაცო. აი რაღაც თუნდაც თავისი ქვეყნის ემბლემა აქვს. მიუხედავად იმისა, რომ შეიძლება კიდე ერთხელ ვამბობ, რომ თავისი ქვეყნის ხელისუფლების მოწინააღმდეგე იყოს, იმას თავისი ქვეყანა უყვარს, თავისი ქვეყნის ატრიბუტიკა უყვარს, ამისთვის როგორ უნდა გალახო ადამიანი? აი მე გალახვაზე ნუ ვისაუბრებთ ახლა ეს. გალახვაზე ნუ ვისაუბრებთ ამ შემთხვევაში. მე ვერაფერი ვერ ვთქვი იმის საწინააღმდეგო, უბრალოდ ვერაფერი ვერ გავიგე იმის საწინააღმდეგო, რაც ვთქვი და ბატონო კახა რაში არ მეთანხმება ეს მაინტერესებს. კარგი, არ გიდავებით, არ გეკამათებით, კაცო, განა გიჯერებთ, უბრალოდ მაინტერესებს. არ გეკამათებ, აი ვილაპარაკე ამდენი და რა ვიცი, თუ აბა ვერ გავეზღავ. მე ვთქვი რომ რუსი ტურისტები უნდა ვცემოთ. ანუ მე ვთქვი სადმე. არა. აბა მაშინ რაზეში არ მეთანხმებით? თქვენ თქვით რომ ქართველებს არ გვაქვს უფლება რომ დრო დავინახავთ ადამიანს რომელიც რუსეთის დროშით ზეიმობს, ვთქვათ რომ ეს ოკუპანტია. ანუ როგორ არა გვაქვს? მეტი რა ვთქვი? ამის უფლება გვაქვს, მაგრამ რუსეთის მოქალაქეს რაც აქვს უფლება რომ თავის გუნდს უქომაგოს. ვთქვა რომ არ უბრალოდ მეც მაგ ორივეს გვაქვს, იმასაც აქვს უფლება უქომაგოს, არის იძალადო. ჩვენ და რუსებმა არა, კონფლიქტი რას ნიშნავს? ვინც იძალადებს, ის არის დამნაშავე. ჩემი აზრით. ვინც იძალადებს, საქართველოს მოქალაქეს აქვს უფლება ოკუპანტი ეძახოს ოკუპანტს, და რუსეთს აქვს უფლება თავის გუნდს უგულშემატკივროს. თუ ჩამოდის საქართველოში. მე არა ვარ წინააღმდეგი იმისი, რომ მშვიდობიანი რუსი მოქალაქე, სხვა შორის იმაში არ ვეთანხმები, ამ შემთხვევაში ბატონ კახას, რომ რომელიც ამბობს, რომ აფხაზეთში მიტო არ ჩადიან, რომ ჩვენ კანონმდებლობას ცემენ პატივს, ეგრე არ არის. ჩვენთან უკეთესი სერვისებია, აფხაზეთში არ არის სერვისი, ამიტომ ჩამოდიან ჩვენ. სამაგიეროდ აფხაზეთში უფრო იაფია. არა, იაფი არ არის, ის სერვისი არ აკმაყოფილებს იმ ტურისტს, რომელიც იქ ჩადის, მარტივად არის მათ საქმე. ამიტომ ჩვენ ანუ არც თურქეთი არ მოწონს, არც აფხაზეთი, თურქეთში იყო ჩვენზე კარგი სერვისია ხო მეთანხმებით არა? არა, შე თურქეთს არ ცემს პატივს და ჩვენთან ჩამოდის. არა, ხო, ნუ მოდის ჩვენთან, ხო, იმიტომ ჩვენთან კი ბატონო, კი ბატონო. ჩემი აზრით საუბარი არის იმაზე, რომ არ უნდა ვიძალადოთ სტუმრებზე. და მეორე მთავრობის გადასაწყვეტი არ უნდა იყოს ჩემი აზრით ვინ ჩამოვა საქართველოში და ვინ არ ჩამოვა. ყველა ადამიანი ვინც აქ ჩამოვა, არის საქართველოს მოქალაქეების სტუმარი, სასტუმროს მეპატრონის სტუმარი, რა ვიცი, იმისი სახლში რო ისინი აქვთ, რა ქვია, კერძო სასტუმროები თუ კერძო სახელმწიფო სტუმარი. ამიტომ სტუმრების ჩამოსვლის წინააღმდეგი მე არ მომწონს ავტომატით რო ჩამოდიან დასაქმებად. ეხლა მოდი სხვანაირად შევხედოთ იაგო ამ საკითხს, იმიტომ რომ რამდენი პოსტიც კი დავწერე ამ თემაზე. შენ ეუბნები ადამიანს, ანუ ტურისტული ქვეყანა ხარ, სააკაშვილმა გააკეთა ეს პირველმა 2008 წლის მერე გახსნა საზღვარი, სწორედ ამ მიზნით, რომ რუსი ტურისტები ჩამოსულიყვნენ, გააუქმა ცალმხრივად სავიზო რეჟიმი აგვისტოს ომის მერე და უთხრა რუსებს, რომ მობრძანეთ ჩვენს ქვეყანაში ტურისტებად და ეს გასაგებია. ანუ მთავრობის გადასაწყვეტი არის ვის მივიღეთ, ანუ შენ ეპატიჟები მათ, სტუმრად, როგორც შენ ამბობ, სტუმრად ეპატიჟები რას ნიშნავს? ანუ მომსახურებას თავაზობ, ხო? მომსახურის სფერო ხო? მომსახურება ნიშნავს იმას, რომ ყველაფერი უნდა გააკეთო იმისთვის, რომ ის შენი კლიენტი კმაყოფილი დარჩეს და ასე შემდეგ. ერთი ხო, მეტი ფული დატოვოს. ნუ ესე არის ეს მომსახურების სფერო და ჩვენ მიტო ხშირად უკმაყოფილო ვართ ჩვენი მომსახურები და ამბობთ აი თურქეთში უკეთესი მომსახურება, იქ უკეთესად აკეთებენ ამ ყველაფერს. ერთი ხელით ამას ანუ ადამიანს თავსო ჩამოდი და მე ძალადობაზე არ ვსაუბრობ და მეორე ხელი რომ ჩამოდის ეუბნები რომ შენ ხარ დამპალი ოკუპანტი. ვინ ეუბნება მაგას მთავრობას ხო თქვი? არა, მოქალაქეზე ვიძახ. საქართველოს მოქალაქეები ხო, მისთვის ახლა მთავრობას რაღაც ურთიერთობა არ აქვს, შენთან აქვს ურთიერთობა. ანუ რამდენად სწორია ასეთი დამოკიდებულება, იმიტომ რომ მე მაგალითად ვიცით ქვეყნები, რომლებსაც როცა აქვთ ერთმანეთთან კონფლიქტი, მაგალითად სომხეთი და აზერბაიჯანი, ხო? ისე სომხეთი ახლა აზერბაიჯანელებს არ ეპატიშება ტურისტად ჩვენთან ჩამოდიო. ისე იმას არ ეუბნება, როგორც ჩვენ ვეუბნებით რუსებს, რომ შენ ფული მოიტა ჩვენთან, ჩამოდი დახარჯე, მაგრამ შენ დამპალი აზერბაიჯანელი იქნები მაინც ჩემთვის. ისე ეუბნება, რომ შენვე ვერ გიტან, შენი ფულიც არ მინდა. აფხაზიც ეგრე არის, ქართველებს ვერ გიტანს, ეხლა სოხუმში არ გიშვებს რა, გეუბნება ვერ მიტან, შენი ფულიც არ მინდა. საბოლოო ჯამში ჩვენ რას გამოდის, რუსებს ვეუბნებით, რომ მე შენ ვერ გიტან, ჩემთვის ოკუპანტი მტერი ხარ, მაგრამ შენი ფული მინდა და რამდენად მორალურია სწორი ასეთი დამოკიდებულება, თუ ვერ ვიტანთ, მაშინ ავირჩიოთ ისეთი პოზიცია, როგორც სომხებს აქვს და აზერბაიჯანელებს და დავუკეტოთ საზღვარი და უთხრათ, რომ ჩვენთვის არასასურველი ხალხი ხართ, თქვენ ოკუპანტები ხართ. არა, ჩემი აზრით ანუ ერთი მხრივ ფულს ართმევ, მეორე მხრივ დაგინებ, რამდენად სწორია ეს? სახელმწიფო შედგება, საქართველო შედგება ბევრნაირი ადამიანებისგან. ანუ ჩვენ ვართ ბევრი ადამიანების ერთობლიობა. მათ ყველას სხვადასხვანაირი აზრი აქვს. ანუ ზოგს საერთოდ რუსი არ მიაჩნია ოკუპანტად, ზოგს მიაჩნია ოკუპანტად და მისი დანახვა არ უნდა, ზოგს უბრალოდ მიაჩნია ოკუპანტად, მაგრამ მიაჩნია რომ ნორმალური რუსის არსებობს, რომელიც აქ თუ ჩამოდის დასასვენებლად. ხო მიაჩნია კანონი აქვს ოკუპაციის შესახებ. არა, სახელმწიფოს არ მიაჩნია ოკუპაციის შესახებ, რას ნიშნავს სახელმწიფოს ოკუპაციის შესახებ კანონი იმას არ ამბობს, რომ რუსი ტურისტი არ უნდა ჩამოვიდეს. არა, რუსეთი ოკუპანტად მიაჩნია. არა, რუსეთის სახელმწიფო არის ოკუპანტი. კი ბატონო, რუს სახელმწიფო ოკუპანტ რუს სახელმწიფოს ლეგიტიმაციას აძლევს რუსი ხალხი, მაგრამ ესეც კი არ ნიშნავს იმას, რომ ნებისმიერი რუსი ადამიანი საქართველოში შემოდის როგორც ოკუპანტი. ეს ამას არ ხო, ამას არ ნიშნავს და ამიტომ შენ რო ეუბნები რომ შენ ხარ ოკუპანტი, შენი დროშის გაშლა ხო კანონი ჩვენთან აკრძალული არ არის, საბჭოთა სიმბოლიკა აკრძალულია, რუსული დროშა არა. მე ვარ ფიზიკური პირი, ის მოვა და ხო, ამას გელაპარაკებ და ის მოდის და გეუბნება რომ მე შენ თუ საძულველი ვარ, ოკუპანტი ვარ, მაშინ ჩემ ფულს რატო იღებ შენ? არა, რასი არ იღებს კაცო, შენ მოდიხარ გარკვეული პირობით. შენ ქვეყანას, ქვეყანასთან აქვს მიმქარული. შენ რო ჩამოდიხარ, ჩემს სტუმრად კი ჩამოდიხარ, მაგრამ ამოდროულად არ დაგავიწყდეს, რომ შენმა ქვეყანამ ზოგადად ჩემს მიღმა პროცესია ეს, ამას მე არ ვაკონტროლებ ამ პროცესს. შენმა ქვეყანამ იქარა ჩემს ქვეყანასთან. ჩემმა მოსახლეობამ, რომელიც ჩემს გარდა შენ აქ ხვდებიან, იციან, რომ შენ ხარ იმ ქვეყნის წარმომადგენელი და იმ კაცის ამრჩევი დიდი ალბათობით, რომელმაც ხალხი გაჟლიტა აქ. ანუ არ უნდა დაგავიწყდეს, როგორ არ უნდა დაავიწყდეს, უნდა იძახოს, რომ იძახოს არა, ან ტრაფარეტით უნდა შეიძლება, შენ აქ რუსობით რო იბლატაო, შეიძლება აღმოგაჩნდეს ვინმე ადამიანი, რომელიც გეტყვის, რომ ოკუპანტი ხარ და მე ყველაფერს გავაკეთებ, რომ შენზე არ იძალადონ, ანუ ძალადობა შენზე არ მოხდეს, მაგრამ ახლა შენ სულიერ სიფაქიზეზე მე ვერ ვინერვიულებ. გამოხატვის თავისუფლება რუს მოქალაქეზე კი, რუსი მოქალაქის კრიტიკაზე კი არ ვრცელდება. საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის ბიძინა ივანიშვილის. არა, გასაგებია, მე ამაზე არ ვსაუბრობ. სამართლებრივ სფეროზე არ ვსაუბრობ. სამართლებრივ სფეროზე არა. ვსაუბრობ, რამდენად პატიოსანია ჩვენ. მე მიმარჩენია, რომ მაგალითად აფხაზების მიდგომა უფრო პატიოსანია, რომლებიც ქართველებს რადგან ვერ იტანენ, არც გვიშვებენ იქ და გვირდებიან თქვენი ფული არ გვინდა რა. შეუძლებელია კოლექტივისტური მიდგომა იყოს მადიოსანი მერაბ, ანუ ნახე იმათ აქვს მთელ აფხაზებს აქვს ერთი მიდგომა და მთავრობამ გადაუწყვიტა ასე. აფხაზების მიდგომა კი არ არის. და ეგეც გადაწყვიტა. არა, ჩვენი მთავრობა ერთი წამო მიშამ უფრო ადეკვატურად გადაწყვიტა. ხო და თუ ადეკვატურად გადაწყვიტა. აი ზუსტად აფხაზეთის არა ხარ მართალი და რატო? ბევრი აფხაზი ნახე, კი შენ ამბობ ზოგადად რომ არ გიშვებენ იმაზე და ესეთი და შენ ფულს არ. აი სომხეთში, სომხეთი ტურისტი ვერ ჩავა ბაქოში, აზერბაიჯანელი ტურისტი ვერ ჩავა, მაგრამ ირანელი ტურისტს არ ეპატიჟება ისრაელი, რომ ჩამოდით ირანელებო ჩემთან დაისვენეთ და თქვენი ფული მოიტანეთ. ერთი იცი რამდენი აფხაზია, რომელმაც ქართული პასპორტი აიღო მხოლოდ იმის გამო, არა, გეუბნები რა, ზუსტად ეგრეა, იმის გამო აიღო ქართული პასპორტი, რომ ჩამოსულიყო და ქართული სამედიცინო ის მიეღო, სამედიცინო დახმარება მიეღო. C გეპატიტის პროგრამაზე, აი ვესაუბრე მას ექიმებს. ეს ჩვენი პოლიტიკა ასეთი. ხო, ანუ აფხაზეთს რო ამბობ, რომ არ აპაპაპო არაფერს ხელს არ კიდებენო, ჩვენსასო არც ფულსო და არც ჯამთელო ან ჯამთელოს კიდებენ, აგერ ვიცით რომ კიდებენ ჯამთელო. ანუ მე ისიც გვამინდა, იცი? ზოგადად როგორ არის? ვერ იტყვი, ესე ერთი შემთხვევის გამო მე არ არსებობს ხალხის ძალიან დიდი ნაწილი, რომელსაც რა თქმა უნდა, თulis რომ ოკუპანტია რუსეთი და მე მათ შორისა ვარ და ჩემი პოლიტიკური გუნდი, მაგრამ ასევე თulis რომ არ შეიძლება იმ ქვეყნის მოქალაქე ან გალახო, ან თუნდაც ყოველ აი რასაც ამბობს რომ აი იცი რა, არ შენ იცოდი არ დაგავიწყდეს რა ძამია რა, ან რაღაც εσეთი ის რომ შენ ჩემმა პუტინმა ჩემ ქვეყანას აწყენინა, ესეც რაღაცა ხო რა, ამას რო ვგდები, ის ხო გეტყვის რომ თუ ესეთი ვარ არ გევასები, მაშინ რატომ ეპატიჟები შენს ქვეყანაში? ტურიზმის განვითარება ხო ესა რომ შენ ეპატიჟები, მას ჩამოდი რეკლამას აკეთებ და ადამიანი მართალია როცა გეუბნება ჩემი აზრით ამას რომ თუ გძულ ვარ, ოკუპანტი ვარ, მტერი ვარ, რას მეპატიჟები შენს ქვეყანაში? არა, რატომ ეპატიჟები? ეპატიჟება არავის როგორ არ ეპატიჟები ტურიზმი ეგ არის. ვამბობთ რომ თუ უნდა ვიდრე სახელს ხელს არ უშლით. ვეპატიჟები რას ნიშნავს? ანუ ვეპატიჟები ნებისმიერ მშვიდობიან ადამიანს, მათ შორის მე არ ვიძახი რომ რუსეთში ყველა ადამიანი პუტინის ის არის, რა ქვია, ხელის ბიჭი ან ხელის გოგოა. მე ვიძახი რომ ვისაც სიკეთე გინდათ და ვისაც გინდათ ჩვენს ქვეყანაში მოხვიდეთ სიკეთით, ანუ რაღაცა მტრულად არ მოხვიდეთ, ჩემი ქვეყანა ღიაა ყველასთვის. მათ შორის იმ ადამიანებისთვის, რომლებიც ცხოვრობენ რუსეთის ფედერაციაში. მე მოვედი სიკეთით და ჩემს გულს მინდა ჩემი დროშით უგულშემატკივრე. მაგრამ მე ვერ ავუკრძალავ ჩემს მოქალაქეს შენს კრიტიკას, ისევე როგორც შენ კრიტიკას კი არ ვუკრძალავ, მე დემოკრატიული ქვეყანა ვარ და არ ვუკრძალავ ყველაზე ავტორიტეტული პირების კრიტიკასაც ამ ქვეყანაში. და შენ ვინ გამიხდი ასეთი? ფიზიკურად თუ ეხები ეს ამერიკის ელჩს აკრიტიკებს ხალხი, ამერიკის ელჩს აკრიტიკებენ ახლა. შენ ვინ ჩემ ფეხები ხარ მართლა? არა, კრიტიკა სამართლებრივად არ უდგები. გავცემ ყველას. სამართლებრივად არ უდგები ამ საკითხს. კი ბატონო, აი ესეთი უდგები დამოკიდებულება, იმიტომ რომ იმას ხო ადამიანს ახლა წარმოიდგინეთ ახლა სიტუაცია რუსი ტურისტი, რომელსაც საქართველოს სახელმწიფო აკეთებს რეკლამას და ეუბნება რომ ჩამოდი ჩემთან დაისვენე რაღაცა აქ არის კარგი საჭმელი, კარგი გარემო, შესვიათ კარგად განწყობილი, ჩამოვიდა ადამიანი და ვიღაცები აქ ხვდებიან ადამიანები, რომლებიც უბღვერენ, მაგალითად, რუსულად არ ელაპარაკებიან, ეუბნებიან, ხო და კიდევ ერთხელ რომ ჩვენ მაშინ ავირჩიოთ, თუ ის არ მოგწონს და მტერია და უნდა ვუბღვიროთ, მაშინ არ შემოუშვათ საერთოდ რა. ძალიან ანუ ის ადამიანი ჩამოვიდა იმისთვის რომ აქ ისე ამბობნოს, ხო ტურისტულად ამისთვის მიდიხარ რა და შენ ეუბნები რომ ჩამოდი ჩემთან, ეუბნები, ეხვეწები რომ ჩამოდი, ფაქტობრივად ხა რეკლამას რო აკეთებ ეგ არის. ჩამოდი ჩემთან და ჩამოდის და აქ უბღვერ რა და რამდენად პატიოსანია ეს საქციელი. იცით რა არის? მე ვფიქრობ რომ თვითონ სახელმწიფო პოლიტიკა არის ამ მიმართულებით არასწორი, მაშინ უნდა ჩვენი პარტია რო იყოს ხელისუფლებაში, ვამბობ რომ პირველ რიგში დავიწყებდით სახალხო დიპლომატიას იმ ოკუპირებულ ტერიტორიებთან რომელიც გვაქვს და არა, როგორ არის სხვა, ამაზე მიბმულია მე რა. და რუსეთთანაც დავიწყებდით სახალხო დიპლომატიას. რატო? რომ აი სახალხო დიპლომატია ეგეთ რამეებს გამორიცხავდა. აი ესე, აი ხა ესეთი, იმიტომ რომ არიან პოლიტიკური ჯგუფები, არიან სატელევიზიო ჯგუფები, რომლებიც პოლიტიკურ პარტიებზე არიან მიბმულები, როგორიც არის რუსთავი ორი, რომლებიც პირდაპირ პედალირებენ. ანუ ბევრს ისე, აი არიან ხალხი, ახალგაზრდების რაღაცა ნაწილი არიან, აი რო კითხო, არ იცის რატოა გაბრაზებული რუსზე, მაგრამ იცის რომ მოსმენილი აქვს რომ უნდა იყოს გაბრაზებული რუსზე, მაგრამ რატო არ იცის? ყველა მიცის რატოა გაბრაზებული. არა, ნუ არიან, ალბათ ამიტომ იცით რა არის? სახელმწიფო პოლიტიკამ ცოტა უფრო მეტი უნდა გააკეთოს იმისათვის, რომ აი ესეთი ინციდენტები არ მოხდეს, რომ უნდა ხალხმა იცოდეს, რომ ხალხი კი არ არის. რა სიტყვები მაგალითად სახელმწიფოს ლიდერები არიან ჩვენი მტერი. მათი გატარებული პოლიტიკა არის ჩვენი მტერი. ვინც ბრძანება გასცა, რომ იცი რა, შენ ადგები და თქვათ იმას რა ქვია, ამ ბარიერს დემარკაციის ხაზს ამ ავადხსენებულს გადმოწევს 3 მეტრით. აი ეს ბრძანების გამცემია დამნაშავე. ხო, მაგალითად, ხო არ ფიქრობ, რომ უფრო სწორი იქნება, რომ მაგალითად შემოვიყოთ კვლავ სავიზო რეჟიმი, მაგალითად ოფიციალურად აკრძალოთ რუსეთის დროშა, როგორც საბჭოთა დროშა არის აკრძალული და ასე შემდეგ. მე ვარ გამოხატვის საბჭოთა სიმბოლიკა აკრძალულია. სავიზო რეჟიმი შემოვიყოთ, ამ ადამიანებს ვაგრძობინოთ, რომ ჩვენთან თქვენ არ ახართ სასურველი სტუმრები და არ შემოვლენ ისინი. არ შემოვლენ ისინი. მე ვინ რა უფლება მაქვს, რომ ქართველი ხალხი კიდე სახელისუფლება იყოს. ხელისუფლებას ვინ კითხავს ქართველი ხალხის სახელით ვიღაცას ადამიანს უთხრას, რომ არა, არანაირად არ გამოხატავს, კაცო, ჩემს სახლში ვინ მოვა სტუმრად. ამას მე მთავრობა ვერ გადამეხატავს. სავიზო რეჟიმს ავიზოს ისაწესს. არა, არასწორი, ანუ თუ გააკეთა არასწორია, მე არ ვეთანხმები, ანუ ზოგადად ადამიანის სტუმრის მიღების თავისუფლება შეეცილება ადამიანებს. კონკრეტულ შემთხვევაში მთავრობა შეუძლია გააკონტროლოს ან გამოიკვლიოს ის, ვინც მოდის, აგენტი ხო არ არის, ატომური ბომბი ხო არ მოაქვს, რამე ხო არ მოაქვს, თორე ჩემს სახლში სტუმრად ვის მივიღებ, მთავრობის საქმე რატო არის? მთავრობა შეიძლება არ მოწონს რუსეთის მოსახლეობის დიდი ნაწილი, მაგრამ მე მყავდეს კონკრეტული, მე არავის არ ვიცნობ, ანუ არავიზე არ შემტკივ ახლა მოსკოვიდან არავის არ ველოდები, მე რა მნიშვნელ ვიღაცა არსებობს ამ ქვეყანაში ადამიანი, რომელსაც მყავს მეგობარი ან ნაცნობი ან ვიღაცა, რომლის შენახვაზეც, რომლის ქცევაზეც შეიძლება პასუხს აგებს ეს კაცი რა კონკრეტულად. შენ ეუბნები რომ შენ არ გაქვს, იმიტომ რომ მე გადავწყვიტე ასე რუსეთი მომეჩვენა ასეთნაირად, ამიტომ შემომაქვს რუსეთის მოქალაქეებზე. ეს არ ნიშნავს, რომ მას უფლება არ აქვს ჩამოსვლის. არც ერთი სავიზო რეჟიმი არ არის კარგი. რაც უფრო ნაკლები სავიზო რეჟიმი გვექნება მსოფლიოში და ჩვენი მოქალაქეები თავისუფლად ივლიან, სადღაც არის უკეთესი. უფრო მეტი უკეთესი ქვეყანა ვიქნებით, თუ ჩვენი მოქალაქეებიც ივლიან რუსეთში უვიზოდ. ისევე როგორც რუსები უნდა დადიოდნენ საქართველოში უვიზოდ. ეს არ ნიშნავს, რომ რუსები უვიზოდ ტანკით უნდა დადიოდნენ. ამაზე არის საუბარი. რა თქმა უნდა, მაგაზე არ ვდაობთ. და ახლა მეორე საკითხია. საკუთარი დროშით. აქ მას უფლება აქვს იმოძრავოს, უგულშემატკივროს თავის გუნდს თუ არა აქვს. არა, როგორ არა აქვს, არა, რას ლაპარაკობ? არა, მე გეუბნებით, რომ რა თქმა უნდა, იმ ადამიანს აქვს უფლება დროშით უგულშემატკივროს, ოღონდ ახსოვდეს, რომ საქართველო არის მისი ქვეყნის მიერ ოკუპირებული და მე ჩემი ზღვარი სახელმწიფოს მოვალეობის გადის ძალადობაზე. ამის რაღაც ამას რომ სულიერი ესეთი სიმები არ შეუტოკდეს, ამაზე არ ვნერვიულობ. თუ ვიღაცა ეტყვის ოკუპანტი ხარ შენი დედაცო, ეს არ არის ჩემი ნერვიულობის საგანი, მაგრამ თუ ამას ცემენ, მაშინ უნდა ჩაერიოს ქვეყანა და მინიმუმ გააშველოს, მაქსიმუმ ის ვინც არის ჩხუბის ინიციატორი, ვინც ურტყავს მეორეს, ძალადობის დამწყები ვინც არის, გაასამართლოს. და დროშა წაართვა, დაუხია, არ ვიცი რაღაც. ნუ ყველაფერში არის კონკრეტულ საქმეში უნდა გავიაროთ საღი აზრის დონეზე. მერაბ, ანუ კონკრეტულად იმის გამო რომ ვიღაცას, რა ვიცი, დროშა დაუხიეს, შეიძლება მეორე ადამიანი არ ჩავსვათ ციხეში, მაგრამ დავაჯარიმოთ პირობითად. ანუ ყველაფერს ეს ადამიანი კიდე ბოლოს და ბოლოს ესე თქმა ძალიან მარტივია. როდესაც შენ ხარ ადამიანი, როდესაც შენი ოჯახის წევრი რუსულ ოკუპაციას შეეწირა და შენ რუსულ დროშას დახევ, მე არ მგონია რომ ეს ადამიანი იმსახურებს ციხეში ჯდომას. ხო, მაგრამ ეს კაცი რა შუაშია, მაგალითად, ვინც ჩამოვიდა კეთილგანწყობილი მოქალაქე შენს ქვეყანაში მოიხიბლა შენი ქვეყნით რეკლამით ჩამოვიდა აქ და ამ დროს მას ხვდება აქ აგრესია. ანუ აგრესია ძალადობა უნდა ავკრძალოთ. ძალადობის მიღმა ჩვენ არ უნდა ვინერვიულოთ არც ერთი ადამიანის, არა მხოლოდ ოკუპანტის, მერაბ, არც იაგოს, არც მერაბის, არც სხვა ნებისმიერი პირის იმაზე, რა ქვია, იმ რაღაცას ნერვებზე, როდესაც აკრიტიკებენ და კრიტიკისგან არ უნდა დავიცვათ. მიხდი, უნდა დავიცვათ ძალადობისგან. მე არავის დაცვის მომხრე არ ვარ კრიტიკისგან. რა უნდა გააკეთოს ამ შემთხვევაში, გაუკრძალოს ვიღაცის კრიტიკას, ამაზე არ ვამბობ. მე ვამბობ, პატიოსანი პოზიცია უფრო იქნება, რომ მოვთხოვოთ სახელმწიფოს სავიზო რეჟიმის შემოღება თუ არ მოგწონს რუსები, თუ რუსული დროშა გვაღიზიანებს, თუ რუსული ვერ იქნება თავის მოჭრა. თუ რუსი ადამიანი გვაღიზიანებს, რასაც ამბობს იაგო და რასაც ამბობს ანუ თუ რუსი ადამიანი და მისი დროშა გვაღიზიანებს, არ შემოუშვათ რა ქვეყანას. არ არის ესე ყველა სხვა არ აღიზიანებს, ვიღაცეები არიან ერთი წამით, აი ჩამოვაყალიბებ რა. იაგო ამბობს, რომ რუს ტურისტს და სხვებსაც უნდა მოვიქცეთ ისე, როგორც იმსახურე, როგორც ექცევა სისხლის სამართლის კოდექსის იმაში, ქმედებაში, თუ მისი მოქმედება არის დანაშაულებრივი და მოქმედებასა და შედეგ შორის დადგა მიზეზობრივი კავშირი, ის უნდა დავიჭიროთ. იქ დავიჭიროთ კი არა, შესაბამისად დაისაჯოთ შესაბამისი სანქციით, თუ დისპოზიციაში არის შესაბამისი მუხლები მითითებული. თუ მიუხედავად იმისა, ის საქართველოს მოქალაქეა თუ რუსეთის მოქალაქეა, თუ რუსეთის მოქალაქეაო, იძახის, რომ მეო არ ვინერვიულებო მაგის ზედაცვატირე, იმიტომ რომ მაგის ქვეყანას ბოლო-ბოლო ჩემი ისა აქო ანექსირებულია. მე არც საქართველოს მოქალაქეს ვიმე რო აკრიტიკებს, ზოგადად არც მაგაზე არ ნერვიულობ. ანუ მგონია რომ ძალადობა არ იყო საქართველოს მოქალაქე ქალაქზე და ნებისმიერი ადამიანი კრიტიკას მიხედავს თვითონ. კი ბატონო. ანუ თავია ძალადობა არ იყოს. საქართველოს მოქალაქეებმა, რუსეთის მოქალაქეებმა მნიშვნელობა არ აქვს, მაგრამ ამავდროულად მესმის თქო იმ ადამიანის, რომელსაც ფეხბურთს უყურებს, წინ ოკუპანტი ქვეყნის დროშას აუფრიალებ და რაღაც გოუ რაშაო რო ყვირი ხარ. მესმის რო გითხრას, რომ ოკუპანტი ხარ, წადი შენ დედაც. ოღონდ არ იყოს ძალადობა. რომ მესმის. არ იყოს მაგრამ ეხლა მომისმინე. აი იმ ადამიანს გადმოსახედნელად შევხედე. არის ჩვენ აი რატომღაც ეხლა მთელი ეთერია ვსაუბრობთ მარტო სამართლებრივ ნაწილზე. ამას არ არის მარტო ცალსახად სამართლებრივი ნაწილი, აღარ არის ეკონომიკური ნაწილი, ჩვენ დავიწყეთ ეკონომიკურ ნაწილზე. სუპერ რამოდენიმე სიტყვა ვთქვით და გავჩერდით. არა და ძალიან დიდი ეკონომიკური ნაწილიც მოყვება ამას, იმას დაპირისპირებას და ასევე არის პოლიტიკური ნაწილიც. გავანებოთ, კაი, ეკონომიკურს და სამართლებრივი გადავღეჭეთ და ერთი და იგივეს ვატრიალებთ უკვე. პოლიტიკურ ნაწილზე ვილაპარაკოთ. ვფიქრობ, რომ აი ესეთი დამოკიდებულება, აი ამ ნაწილში გვექნება, სამართლებრივ ნაწილში ერთნაირი მოსაზრება გვაქვს, მე ესე მგონია, მაგრამ პოლიტიკურში ალბათ გვექნება განსხვავებული. რატო იცით, რომ მე მგონია, რომ ხელისუფლება ძალისხმევას აკლებს იმაში, რომ იმასთან, რომ რუსეთთან განახორციელოს დიპლომატიური ნაბიჯების მსვლელობა, ის ძალისხმევას აკლებს, რომ ისა რა ქვია, დევნილების შეშვების საკითხი გადაწყვიტოს ოკუპირებულ ტერიტორიაზე, ის ძალისხმევას აკლებს, რომ ბიზნეს, ერთობლივი ბიზნეს კომპანიები შეიქმნას ოკუპირებულ ტერიტორიაზე მცხოვრებ ადამიანებსა და ჩვენს კონტროლირებად ტერიტორიაზე მყოფ ადამიანებს შორის. აი ჩვენ ვფიქრობთ ამას, თორე ეხლა ინდივიდუალურ ნაწილში რომელიღაცა კონკრეტული მოქალაქის მიერ ჩვენი არა ქვეყნის ჩვენი ქვეყნის მოქალაქის თუ ქვეყანაში მოქალაქეობის არ მქონე პირის მიერ იურიდიულ განმარტებებს ვაკეთებ. თუ რაღაცა მოუვიდათ, ამას ჩვენსგან დამოუკიდებლად იხილავს სისტემის ზოგადად ტენდენციას და დამოუკიდებულებაზე მივხვდით. ჩვენ ვფიქრობთ, თუ იმას რაც მორალური მხარეა, ამას კიდე ერთხელ ვამბობ, რომ არიან პოლიტიკური ჯგუფები, რომ იმის გამო რომ ურთიერთობა არ მოწესრიგდეს რუსეთთან პოლიტიკურ დონეზე, პედალირებენ ამას, იყენებენ ამას ტელევიზიას, რუსთავი ორი პირდაპირ იძახის, რომ თუ ვისაც აქვს რუსთავი ორი იძახის, რომ ვისაც აქვსო ისეთ პოლიტიკურ პარტიას ან პოლიტიკოს ან არასამთავრობო ორგანიზაციას, რომელსაც რუსეთთან ურთიერთობის დიპლომატიურ მოწესრიგებაზე აქვს აქცენტი გაკეთებულიო, არ დაუძახებთო ეთერში. ანუ პოლიტიკური ნაწილი არის მოუწესრიგებელი, რაც ამ ხელისუფლების ჩვენი აზრით არის ძალიან დიდი შეცდომა დანაშაული და წინასაარჩევნო კამპანიის დანაპირების არ შესრულება. იმიტომ რომ წინასაარჩევნო კამპანიის დროს 2012 წელს ეს პოლიტიკური ჯგუფი ამბობდა, რომ რუსეთთან პოლიტიკურ ურთიერთობას და დიპლომატიურ ურთიერთობას მოაწესრიგებდა და არ არის ეს ურთიერთობის მოწესრიგება როგორ წარმოგიდგენია? არა, აღიარებულია აფხაზეთი, აღიარებულია სამხრეთ ოსეთი, როგორ წარმოგიდგენია? დიპლომატიური ურთიერთობა არ არის კაცო პირდაპირ საელჩო, აი სულ ამაზე მომდის ხოლმე კამათი. დიპლომატია იწყება ქუჩიდან, ეს არის მთელი ფრონტია, მთელი ომის ხაზია და აი ამ ფრონტს და ამ ომს არ ვიყენებთ. აი ამ რატომაც უარი თქვა საქართველოს ხელისუფლებამ იმის გამო, რომ რუსთავი ორმა არ გააკრიტიკოს. სხვა შორის გირჩის პოზიცია არ მომისმენია, რა ოფიციალური პოზიცია გაქვთ რუსეთთან, თქვენ თუ ხელისუფლებაში მოხვალთ, როგორი უნდა იყოს ურთიერთობა საქართველოს ხელისუფლება და რუსეთის. მაგალითად კახა ზაგანია ამბობს, რომ პირიქით დიპლომატიურ რაღაც ურთიერთობები უნდა აღვადგინოთ. მე რუსტებზე ვარ აქ მოსული და შესაბამისად გირჩი ზოგადად უფრო დეტალურად საქართველოს-რუსეთის ურთიერთობებზე სხვა ადამიანი ყვებიან ხა ზოგადად. მაგრამ შენი პარტიის პოზიცია ხო იცი ამ თემასთან დაკავშირებით? გეტყვით ახლა, მე არც ერთი საქართველოს ხელისუფლება არ გამიკრიტიკებია რუსეთთან ურთიერთობის გამო. ხა საქართველოს ხელისუფლებას გავაკრიტიკებ იმ შემთხვევაში თუ იტყვიან, რომ რუსეთო მოდი საქართველოს შენია. ნებისმიერ ხელისუფლებას დავუჭერ ანტისაოკუპაციო მოძრაობაში ხელს. ჩვენ უნდა გქონდეს კაფიო არაღიარების პოლიტიკა, რომ მაქსიმალურად ვეცადოთ იმას, რომ ჩვენი მიტაცებული ტერიტორიები სხვა სახელმწიფოებმა არ აღიარონ სხვა ქვეყნის კუთვნილებად, იდეაში, იმიტომ რომ დამოუკიდებლობა არ არსებობს, ანუ სხვა ქვეყნის კუთვნილებაზე არის ობიექტურად. ხო, ანექსირება არ მოხდეს. ხო, რაც არის ამაზეა საუბარი და უნდა გავხდეთ უკეთესი ქვეყანა იმისთვის, რომ რუსულ გავლენებს, რუსულ ზონას, როგორც ისე კიდაც ისე ჩავთვალოთ, თავი დავაღწიოთ. რუსეთი არის ამ ქვეყნის ოკუპანტი, ამ ქვეყნის მტერი, რომელთანაც ნებისმიერი ხელისუფლება, ჩვენი ხელისუფლება იქნება მართალი, რომელიც საქართველოს რუსეთს არ მიაქცევს საჯიჯგნად და ამავდროულად რაზე გადის რომ ვთქვათ, დაველაპარაკოთ კი ბურჯანაძე და სხვები ძახენ, დაველაპარაკოთ კიდევ უფრო ინტენსიურად რაღაც დიპლომატიური ურთიერთობა ლაპარაკი არ გამოდის, ანუ მე არ გავამტყუნებ, ასევე არც წინა ხელისუფლება არ გამტყუნები, არც ამ ხელისუფლებას არ ვამტყუნებ იმის გამო რომ რუსეთთან უფრო მჭიდრო ლაპარაკი ვერ შეძლეს. რუსეთს ლაპარაკი არ უნდა ჩვენთან. რუსეთს რო ჩვენთან ლაპარაკი უნდოდეს, არც წინა ხელისუფლება არ ეტყოდა უარს ლაპარაკზე, არც იმის წინა და არც ეს. რუსეთს უნდა საქართველოს თავის გავლენის ზონად ყოფნა, უნდა რომ ჩვენ ვიყოთ რუსეთის ხელის ბიჭები. ესე უნდოდათ სულ, რა საქართველოს ისტორია შეგვიძლია წავიკითხოთ და ვნახავთ რა ხდება. ამიტომ აქ საქართველოს ხელისუფლებები მხოლოდ იმ შემთხვევაში უნდა გავამტყუნოთ, თუ ისინი რუსეთს კი არ ებრძვიან, არამედ საქართველოს წათრევა უნდათ რუსეთისკენ. მე სიმართლე გითხრათ, ჯერჯერობით არც ერთ საქართველოს ხელისუფლებისთვის ეს არ დამიბრალებია, არ მგონია რომ ამ ხელისუფლების სურვილია საქართველოს რუსეთის. შეიძლება ვცდები და ხვალ გითხრათ რომ გონია უკვე, ნუ ხვალ ფიგურალურად ცხადია, მაგრამ ჯერჯერობით ეგრე არ მძულს ეს ხელისუფლება და ნუღაცა ეგეთი კრიტიკული არ ვარ ამ ხელისუფლების მიმართ, რომ ვთქვა რომ რა ვიცი ახლა კრემლში მივყავართ ბიძინა ივანიშვილს, არასდროს არ მithქვამს მსგავსი რაღაცა. ამიტომ უნდა დავაკვირდეთ და უნდა ვიყოთ ფხიზლად, იმიტომ რომ ის რომ დღეს ხელისუფლებაში მე მაქვს ასეთი წარმოდგენა რომ რუსეთისკენ არ მივყავართ, არ ნიშნავს იმას რომ ჩვენ თუ ფხიზლად არ ვიქნებით, არ წაგვიყვანენ. ანუ ჩემი აზრით იმიტომაც არ მივყავდით არც ერთ ხელისუფლებას რუსეთისკენ, რომ ჩვენ არა ვართ ის ხალხი, რომელსაც რუსეთისკენ ჩაყუტება უნდოდა და ყველა პოლიტიკური ხელმძღვანელობა ჩვენი ხვდება რომ არ გვინდა რუსეთი, არაპოპულარული აგებს, ანუ საქართველოში პრორუსული ლოზუნგებით არჩევნები არ მოუგია და ჩემი აზრით ვერასოდეს ვერ მოიგებს, არ ვართ ის ქვეყანა, თვალში ნუ ეპატარავებით ნურავის. ხო, კი ბატონო, თქვენი პოზიცია გავიგე. ძალიან კაი, ხო, საწინააღმდეგოს თქვენ როგორც ხედავთ, არ გაქვს. მაშინ ტურისტების თემას დაუბრუნდეთ. ამ ტურისტების თემასთან დაკავშირებით ერთი ასეთი საინტერესო დაკვირვება უბრალოდ აღმოჩენა გავაკეთე ჩემთვის, რომ ჩვენ გვყავს საქართველოს რაღაც საზოგადოების ნაწილი, რომელიც მაგალითად ვერ იტანს რუსებს, უკვე ვილაპარაკეთ რა მიზეზის გამო. ანუ ეს იზღება ისინი იმის გამო რომ არიან ოკუპანტები ასე შემდეგ და ასე შემდეგ. არის ამ დროს რუსეთის არის ერთ-ერთი როგორც ვთქვით მსხვილი მომწოდებელი ტურისტების. გვყავს საზოგადოების მეორე ნაწილი, ამ რადიკალურად დაპირისპირებული ამ საზოგადოებებს, რომლებიც ვერ იტანენ მაგალითად ირანელებს, თურქებს, არაბებს და ამ დროს ისინიც არიან ერთ-ერთი ყველაზე მსხვილი მომწოდებელი. ანუ ჩვენს ქვეყანაში ყველა ის ქვეყანის წარმომადგენელი, ვინც ვთქვათ ყველაზე მეტ ტურისტს აგზავნის, საიდანაც ყველაზე მეტი ტურისტი ჩამოდის, მათ მიმართ რაღაც ჯგუფში არსებობს აგრესია და საერთოდ ტურიზმი როგორ ვითარდება ასეთ ქვეყანაში მეთქი ეს კითხვა დავსვი, იმიტომ რომ მართლა საინტერესოა, ხო? ამიტომ ეხლა ჩვენთან სხვები არ ჩამოდიან, აზერბაიჯანელები ჩამოდიან კიდე და სომხები. არა, ლეგიტიმური კითხვაა, რა თქმა უნდა, მაგრამ ერთი სანამ ამ კითხვაზე გადავალ, ერთს იმას ვიტყვი, რომ მე მგონი ალბათ აი ხა თუ დავწერე რაღაცა პოლიტიკური სამეცნიერო რამე ნაშრომი, ალბათ ვიტყოდი, რომ ალბათ ისეთი საუკუნე მოდის, რომ ტრანსლიბერალები ან ნეტა არსებობს ეს ცნება, ან ტრანსმემარცხენეები, იმდენად დაუახლოვდა მეთქი მემარცხენეების და ლიბერალების. ეკონომიკაზე თუ დავიწყებთ საუბარს, ეკონომიკაზე თუ დავიწყებთ საუბარს არ იქნება დაახლოებული გარწმუნება. ხო, ეკონომიკაში კი ბატონო, მაგრამ ნუ აი ხო ნეტა არსებობს ესეთი ან მაშინ შევქმნით ახალ სიტყვას გამოვიგენებ ტრანსმემარცხენე ან ტრანსლიბერალი, რომელიც იქნებოდა ვთქვათ მიახლოებული იმ სხვა პოლიტიკურ ორიენტაციასთან. კარგით, ეს ცოტა ხუმრობით, მაგრამ ის რასაც ჩვენ ვამბობთ. ეხლა ნახეთ, ის ჯგუფები, ქართული ჯგუფები, რომლებსაც არ მოწොთ ირანელები თუ არაბები და აზიური ქვეყნის ტურისტები, ესე მთლად ესეც არ არის. იმათ ისინი აღიზიანებენ. ხო, აღიზიანებენ. ანუ მთლად ესე არ არის. იმათ ტურისტი კი არ მოწონს. იმათ არ მოსწონთ ის ხალხი, რომლებიც აქ ბიზნეს სეგმენტში არიან, მცირე და საშუალო ბიზნეს სეგმენტში არიან ჩაბუდებულები. ანუ ის ჯგუფები, რომლებიც უკვე როგორც ტურისტად კი არა, როგორც გასაგებია ისიც ინვესტიცია, ანუ ტურისტის ჩამოდის აქ ფულს ტოვებს, ისიც ფულს ტოვებს. არა, კი არ ვასაბურ, ამის კი არ ვამტკიცებ, უბრალოდ ახსნა მინდა იმისი იმ პოლიტიკურ ჯგუფებს, რომლებსაც არ მოსწონთ აზიური ქვეყნის ტურისტები, ანუ ტურისტები კი არ მოწონთ, მცირე და საშუალო ბიზნესის წარმომადგენლები არ მოწონთ აზიური ქვეყნებიდან, რომლებსაც თავისი თავი რაღაც შინაურულად გონიათ რა, ხალათით და ჩუსტები და შლეპანცები დადიან ჩვენს ქუჩებში. ბიზნესს აკეთებს ეხლა რა. ხო, და რაღაც ანუ კანონმდებლობა მის ამის უფლებას აძლევს, ამის საშუალებას აძლევს და ისიც ისევ ახლა თუ რამოდენიმე წელია აქ არის საქართველოში და თავის ჩაიხანა აქვს თუ ყავახანა აქვს და იქ თავის რაღაც სოციუმი იკრიბება ეთნიკური თუ ეროვნული ჯგუფების მიხედვით, ხო, რელიგიური რაღაც ჯგუფები იკრიბებიან. ეს არ მოწონთ. ანუ ეხლა ვერ აუგზავნავ ხო ჩვენ ვართ ევროპული მიმართულების ქვეყანა და ჩვენ ვერ აუგზავნოთ იმაში რომ ვთქვათ მეტად რაც შეიძლება მეტი ინვესტორი ჩამოვიდეს. აქ ჩვენ პრობლემა იყო სხვათა შორის მე მგონი მე და თქვენ ვკამათობდით ქართული მიწების გაყიდვა არ გაყიდვაზე არასასოფლო სამეურნეობის მე მგონი ეს სხვა თემაა ცალკე გადაცემის თემა. ხო, ამაზე იყო საუბარი. ამ ნაწილში არის, უბრალოდ განმარტება გავაკეთე ამ ჯგუფებს, რომელი ამწოს. სხვათა შორის მე არ ვიცი, რუსები რატო არ არიან ამ მცირე და საშუალო ბიზნესით აქ საქართველოში დაკავებული? ანუ მათ რატო არ აქვთ აი ესეთი მსგავსი რაღაც ობიექტები? ენერგეტიკაში არა, მე ეს არის მსხვილი ენერგეტიკა, მსხვილი ბიზნესია. მე მცირე და საშუალო ბიზნესში არ არიან მეთქი. აი თვალში არ ხვდებიან რა. აი შენი აზრი მაინტერესებს, იგივე შენს მიდგომას რო დაუბრუნდეთ რა, ყველას აქვს გამოხატვის თავისუფლება, მაგრამ სამართლე მიდგომას რო გავცდეთ, ხო ტურისტი აქ თავს ხო კომფორტულად უნდა გრძნობდეს, ხო? რუსი გრძნობს აგრესიას, ირანელი გრძნობს აგრესიას, არაბი გრძნობს აგრესიას, თურქი გრძნობს აგრესიას და კი სამართლებრივად შეიძლება არ ვარშავებ მე რომ მას ვუბღვერ და ეს სამართლის კოდექსი ამას არ მიგზავნო შეუბღვირო ვიღაცას, მაგრამ ტურიზმის განვითარებაზე როგორ ზრუნავთ ასეთ პირობებში? იცი რა არის მე რა, როგორც ჩანს ჩვენ არც ყველა არაბს არ ვუბღვერთ, არც ყველა ირანელს არ ვუბღვერთ, არც ყველა რუსს არ ვუბღვერთ. როცა რუსს და ირანელს ვუბღვერთ უბრალოდ თანამედროვე ტექნოლოგიების პირობებში ამის გახმოვანება და საჯაროობა ხდება ძალიან მარტივად. და რაც საერთოდ არ ნიშნავს, ჩვენ ვიცით სულ რამდენი შემთხვევა, როცა ვიღაცა შეუბღვირეთ, ამისი სულ ისტორიაში ვიცით ალბათ 100, 200 შემთხვევა. საქართველოში ისტორიულად რამდენი, ანუ ბოლო 10 წლის მანძილზე რამდენი ეგეთი ტურისტი შემოვიდა, ხო? მართლა ყველაზე ხო არ შეგვიყვერია. ამიტომ კი, გასაგებია რომ ვიღაცამ შეიძლება იცის რომ ყველა აქციებს ვატარებდით ქუჩაში და ნუ ნებისმიერ შემთხვევაში ყველა ადამიანი ვინ ჩამოდიოდა იმისი 1%-იც კი არ იყო ცხადი აგრესიის რამენაირი გამოხატვის მსხვერპლი, ხო? ჩვენ უბრალოდ ერთმანეთს უტარებდით ამ აქციებს, რომ უცხოელები არ გვინდა. ეგ იყო პოლიტიკური ომი ადამიანებს შორის. ჯერ ხელისუფლების წარმომადგენლები იწყებდნენ ამ ომს, მერე კიდე სხვა პოლიტიკური ძალები უერთდებოდნენ, ამიტომ ფაქტობრივად ერთმანეთს უგვერდით უცხოელების გავლით, თორე უცხოელებზე ბღვერის ამდენი შემთხვევა, რომ მათ რა სერიოზულად ეფიქრათ, რომ მათ ყველა ცხადია რაღაც დონეზე ამცირებს ტურისტების ოდენობას, მაგრამ როგორც ჩანს, არა ისე რომ საერთოდ არ შემოდიოდნენ. მარტო ჩვენთან კი არ ხდება, მე არ მინდა მაყურებელს ეგონოს, რომ ჩვენ ვართ რაღაცა ყველაზე ბღვერია ერი. ანუ ჩვენზე მეტადაც უბღერს ხალხი ტურისტებს. ანუ ეგრე არ არის. ყველა ქვეყანაში ხდება იგივე. მე პირიქით მგონია რომ სადაც ჩავიხარ, როგორ ფული დახარჯა ხარ თურქეთში, არ თავს გევლები არ ვიცი. ან თურქეთში ტრეფიკინგის შემთხვევებიც გვინახავს. თურქეთშიც გვინახავს თურქების მიერ გალახული სხვა ქვეყნის წარმომადგენელი. მოკლედ, ესეთი რაღაცეები ხდება ყველგან. ჩვენ მე არ ვიცი, ამიტომ არ მინდა ლაპარაკი, პროცენტული მაჩვენებელი არ ვიცი, მაგალითად რამდენი ტურისტიზე იძალადეს რაღაცა ფორმით საქართველოში და რამდენი იძალადეს სხვა ქვეყნებში. ანუ რო შევადაროთ, მაშინ შეგვიძლია ვთქვათ, რომ ჩვენთან უფრო მეტად ძალადობენ. ვინც საქართველოში ამას ლაპარაკობს, მე ჯერ არ მინახავს, რომ ვინმეს დაედოს. ძალადობაზე არ ვსაუბრობ, მე დამოკიდებულების დონეზე თუნდაც ახლა არ არსებობს, ანუ მე მარტო საქართველოში კი არ გამიგია ეს. იგივე ამერიკული ფილმებიც რო ვნახოთ, ანუ ამერიკულ ფილმებშიც ხო იყო მაგალითად თეთკანიანები შავკანიანებს უყურებდნენ სხვანაირად, სადღაც რაღაცა ფრანგები ინგლისელებს უყურებდნენ სხვანაირად. ანუ ესეთი რაღაცეები ზოგადად სხვადასხვა ქვეყნებში არსებობს. ნელ-ნელა ტექნოლოგიების განათლების განვითარებასთან ერთად, როცა ადამიანები გაიცნობენ უცხო ადამიანებს, ანუ სხვანაირ ადამიანებს, სხვა ქვეყნის მოქალაქეს, სხვა ფერის ადამიანებს, სხვანაირად ჩაცმულ ადამიანებს და რო აღმოაჩენენ, რომ ისინიც ადამიანები არიან და არაფრით არ განსხვავდებიან, იმათაც თავიანთი სამყარო აქვთ, ხო? იმათაც ყავთ მეგობრები, შვილები, რა ვიცი, ნათესავები, როგორც არ უნდა შევხედოთ, გავიგებთ, რომ ყველა ადამიანია, შავკანიანიც ადამიანია, თეთკანიანიც ადამიანია, ქალიც ადამიანია, კაცი, ჰომოსექსუალი, ჰეტეროსექსუალი, ყველა ადამიანები ვართ. ამის გაგების პრობლემა გვაქვს, ანუ სადაც მსგავსი რაღაცა გვხვდება, გვაქვს ეს პრობლემა და ნუ რუსების შემთხვევაში კიდე ამას დამატებული ხვდება, რომ ვიცით, რომ ის საიდანაც ჩამოვიდა და დროშა საიდანაც აფრიალებს, ეს დროშა ცოტა ხნის წინ ტანკზე იყო მიმაგრებული. ანუ და ამაზე ვბრაზდებით. ადამიანები ვართ, გაბრაზების უნარი გვაქვს. თორე არ ვიძალადოთ, თორე გაბრაზებას ვერავის ვერ ავკრძალავთ. არა, ვერ აკრძალვაზე კიდევ ერთხელ არ ვსაუბრობ, მე ვსაუბრობ, რომ ტურიზმის განვითარებისთვის შენ გჭირდება, რომ ტურისტი შესმიერ კეთილგანწყობილი. ტურისტი შენ გაინტერესებს, მაინტერესებს ვიღაცას, რომელსაც რუსმა ოკუპანტმა ოჯახის წევრი მოუკლა, ტურისტი ვაფშე არავინ არ უნდა მიწმედეს რუსული დროშით. ანუ ადამიანები ვართ განსხვავებულები. თავარი არ ვიძალადოთ ერთმანეთს. მაშინ სახელმწიფომ კიდე მაგას უკვე გაუწიოს ამ ადამიანებს ანგარიში და რუს ტურისტებს გუშემოუშვებს. სახელმწიფომ ერთი წესი უნდა დაიცვას. ადამიანებს არ მიცეს ერთმანეთზე ძალადობის საშუალება. ეს წესი თუ დაიცვა, სახელმწიფოს მოვალეობა იქ თავდება. არა, სახელმწიფოს ამის გარდა მოვალეობა აქვს, რომ მაგალითად ტურიზმის განვითარებას ხელი შეუწყოს. აუცილებლად. ჩვენ თვითონ არ ვიძალადოთ. ჩვენ ვიყოთ ქვეყანა, სადაც არ ძალადობენ, მე რა, არავინ არ ძალა, ეგეთ ქვეყანა ვიყოთ და ტურისტი თავისით მოვა. სახელმწიფოს ხელშეწყობა არ ჭირდება ამ ამბავს. ოღონდ ვიცოდეთ, რომ ჩვენთან არ ძალადობენ. არა, გასაგებია. მოკლედ მითხარით და დავასრულოთ. გზების განვითარება, ინფრასტრუქტურის განვითარება, როგორ არ ჭირდება, რა თქმა უნდა, მაგრამ კი ბატონო, ესე, ეხა იცით რა არის? კიდევ ერთხელ ვამბობ, დასკვნით სიტყვაზე ვარ გადასული, კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ ინდივიდუალური შემთხვევები ხდება ყველა ქვეყანაში, ყველა მიმართულებით და არც საქართველოა გამონაკლისი და პირიქით მეცაც ვიტყვი, ყველაზე ალბათ ტოლერანტული კი არა, მართლა ისეთი ქვეყანა ვართ, რომელსაც სტუმართმოყვარეობა უფრო მეტად სიცხში ვართ გამჯდარი, იმიტომ რომ მაინც მთიანი რელიეფის ქვეყანა ვარ და ყველა მსოფლიოს დედამიწის ზურგზე ყველა მთიან რელიეფში მაცხოვრებელი ხალხი არის სტუმართმოყვარე. ჩვენ გამონაკლისი არა ვართ. სხვა ქვეყნებშიც მასე არიან. და რისი თქმა მინდა, რომ აქ სახელმწიფოს პოლიტიკაზეა მთავარი. მთავარია სახელმწიფოს როგორი პოლიტიკა აქვს კონკრეტულად ამ მიმართულებით, ტურიზმის მიმართულებით. ვხედავთ, რომ ტურიზმის მიმართულებით უდიდესი უმრავლესობა მატერიალური თვალსაზრისით, თუ რიცხოვნობით, რაოდენობრივი თვალსაზრისით არის რუსეთიდან შემოსული. ჩვენ უნდა წავახალისოთ ეს თუ არ უნდა წავახალისოთ? მე ვფიქრობ, უნდა წავახალისოთ. ეს ტურიზმის შემოსვლა არავითარ კავშირში არ არის. ვთქვათ, კონკრეტულად ამას ვამბობ, თუ დროსაც დაახე ვიღაცას თავზე ვერ წაახალისებ რა. მაგრამ აი რო დასკვის სიტყვა რო გავაკეთოთ, უნდა აირჩიო ან ადამიანს უნდა შეხვდე გაშლილი ხელით, ან არ უნდა შემოუშვა საერთოდ. ორივე ერთად არ გამოდის ჩემი აზრით. ნუ არ ვიცი. დანარჩენი ორივე ერთად როგორ გამოდის? მე არ შეიძლება ველაპარაკო ქართველ რაღაცა ხალხს როგორ მოიქცეს ისინი. მე ერთადერთი რასაც უფრთხილდები არის მთავრობა არ შეუშალოს ადამიანებს შორის ურთიერთობას ხელი. აქედან გამომდინარე ხა რო ვუთხრა ქართულ ხალხს, ხალხო, რუსების დროშას რო დაინახავთ აფრიალებულს, არ წამოგცდეთ რაღაცა რუსეთი ოკუპანტია მეთქი, ამას მე ქართულ ხალხს ვერ ვეტყვი. ერთადერთი რაც შეიძლება უთხრა, რომ ძალადობა არ ვარგა ხალხო, მნიშვნელობა არ აქვს ვინ ძალადობს. ჩვენ არ უნდა ვიყოთ მოძალადეები, რუსებს არ უნდა შევეჯიბროთ ძალადობაში. კავკასიაში ძალადობა არ უკვირს არავის. კავკასიაში ჩვენ რითაც ვამაყობდით, ეს იყო სტუმართ მასპინძლობა ზოგადად. ვიცოდით კარგიც და ცუდით, აი ეს მქონდა გააზრებული, კარგს, ანუ მტერს ხვდებოდით მტრულად, განწყობის დონეზე მაინც, ანუ არ არის საჭირო ის, რომ იარაღით ვსდიოთ. ახლა თუ იარაღით დევნა გვინდა, ამისთვის სხვა წესები არსებობს, როგორ შეიძლება იარაღით მტერს სდიო და სახლში მოსულ კაცს რო იარაღი ვესროლოთ, ეს სწორი არ არის, მაგრამ ჩვენი ნება გვინდა თუ არა, კარს გავუღებთ თუ არა, ეგეთ ტურის ჩვენი ნება. ხო, ამას ვამბობ, ანუ სახელმწიფოს უნდა გადაწყვეტოს, კარს უღებთ თუ არ უღებთ. არა, მაგას გეუბნები, სახელმწიფოს საქმე არ არის. აი ეგ უნდა გავმიჯნოთ, ჩვენი ადამიანების საქმეა, მერაბი გაუღებს, იაგო არ გაუღებს. ჩვენც უნდა გადავწყვიტოთ, ანუ სამი ადამიანი როგორ შეიძლება ჩვენც უნდა გადავწყვიტოთ ეხლა თან ადამიანისგან ფულს არ თვებდე და ერთი ხელი და მეორე ხელი დაგინებდე, ხო, ჩემთვის უცნაური ამბავია. კი, კაც თუ აწყობს, ეგრე მოხდეს. ანუ კაც თუ აწყობს, რომ ვიღაცა აგინებს, ფულს გაძლევს, რომ მე რატო არ ვიღაცა ემსახურება და ამბობს, რომ მოდი კაცო, მოდი ჩემთან, მე კარგი კაცად მიმაჩნი ხარ, ვიღაცა აგინებს. იმ კაცს აწყობს ასეთ მომსახურებას. თავარი არ ვიძალადო, თავარი აქ გადის. ერთს ვიტყვი თუ შეიძლება რა, აი ძალიან მართლა სამძიმარს უცხადებ ამერიკელ საქართველოს მოქალაქეების ოჯახს. ნუ ესეთი ტრაგედია მე არ ვიცი რა და ძალიან მკაცრად დასაჯელი იქნება, რომ აღარ გამეორდეს. მე არ ამგონია, რომ ის ჯანმრთელი ყოფილიყო და ალბათ არეულობი ფსიქიურად დაავადების გამო მოხდა ესეთი და ამის იმედი მაქვს, რომ ჯანმრთელს არ გაუკეთებია ეს, რომ იმედი მაქვს, რომ ფსიქიურად შეშლილმა გააკეთა, ისე რომ საქართველოს მოქალაქე ამერიკელ ოჯახს სამძიმარს უცხადებ და მართლა ვიზიარებ ამ მართლა საშინელი ამბავი მოხდა, გეთანხმებით. კახა ზაგანია და იაგო ხვიჩია იყვნენ ჩვენი სტუმრები და ასეთი იყო ჩვენი დღევანდელი გადაცემა. მე ხვალამდე გემშვიდობებით.